12 წელი გავიდა აგვისტოს ომის შემდეგ. Თუმცა ეს თემა ქვეყნის შიგნით პოლიტიკური დაპირისპირების მთავარი საკითხია. Ომის შესახებ მრავალჯერ მოგისმენია სხვადასხვა მოსაზრება, ხშირად არალოგიკური, აბსურდული და სკანდალზე გათვლილი. Ომის თემა წინასაარჩევნო ბატალიების მთავარი ასპექტია და ალბათ არ შევეცდები თუ მომავალი საპარლამენტო არჩევნებზეც იმავეს ვიწინასწარმეტყველებ. 2008 წლის ომს საქართველოს წინააღმდეგ იყენებს რუსეთიც და საკუთარი პოზიციების გამყარებას მოსახლეობაში მორიგი ომის შიშის დანერგვით ცდილობს. Მოსკოვს ამაში ხელს უწყობენ სასარგებლო იდიოტები, რომლებსაც სხვადასხვა ორგანიზაციებში ან თუნდაც პარლამენტსა თუ მთავრობაში იპოვით. Მაშასე, მართა არ დაშელია თანმიმდევრულად იმაზე, თუ როგორია 4 მითი 2008 წლის ომზე. Რა უნდა ვიცოდეთ საქართველოში რუსეთის მიერ განხორციელებულ აგრესიაზე? У нас есть домашние заготовки, и мы знаем, что мы будем делать. Мы что, из рогатки, что ли, должны стрелять? Что такое в данном случае адекватное применение силы? Ყველაზე დიდი აბსურდი, რომელიც 2008 წლის ომზე მოგისმენიათ. Ომი საქართველოს დაიწყო. Იმ ხელა აბსურდი არის, რომ მერე ამ აბსურდის გასაპრავებლად ალბათ რაღაც სხვა აბსურდებს ვიგონებთ კიდე რა ამ ჟანრის. Ეს მსხვერპლის ტრამული ხედვაც არის ძალადობრივი გარემოს პროდუქტი რა. Უკონკურენტო არის საქართველომ დაიწყო ომი რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. Ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ ამის გაკეთება უბრალოდ შეუძლებელი იყო. Საქართველოს შეარაღებულ ძალებს საქართველოს ტერიტორიის ფარგლები არ დაუტოვებიათ არცერთ წუთს. Არ არსებობს უფრო დიდი უაზრობა, ვიდრე თქვა, რომ ქვეყანამ დაიწყო ომი თავის საკუთარ ტერიტორიაზე მეზობელ ქვეყანასთან. ყველაზე დიდი აბსურდი არის, როცა ადამიანი ამბობს, რომ ჩვენ ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენ დავიწყეთ ომი. 2008 წლის ომიდან 12 წელი გავიდა. ქართულ რეალობაში კითხვა არის თუ არა რუსეთი ოკუპანტი, ან ვინ დაიწყო ომი 2008 წელს, ისევ რჩება პოლიტიკური გემოვნების ლაკმუსად. Მითები აგვისტოს ომზე, რომელზეც რუსეთის პროპაგანდამ იმუშავა, საზოგადოების ნაწილმა დაიჯერა და უფრო მეტიც, მათი ტირაჟირებით თავადაც დაკავდა. ყველა კითხვის დასმა შეიძლება ომში როცა ხარ რა. Мара, оми რომ თავრდება, მე თავარი არის ორი დასკვნები გააკეთო რა და მტერი და მოყარე არ უნდა აგერიოს, მეგობარი ვინ არის და მტერი ვინ არის, აი ეგ შეცდომა არ არის რა, ეგ ფსიქოლოგიური პრობლემაა, ეგ ტრავმაა. Მითი პირველი. Როგორ დაიწყო ფართომასშტაბიანი ომი საქართველო-რუსეთს შორის? Სანამ ამ კითხვას ვუპასუხებთ, გავიხსენოთ უახლესი ისტორია. Რუსეთს არ შეუჩერებია აღჭურვა, მომზადება ოკუპირებული ტერიტორიების, ეს სამხედრო წვრთნები კავკასის 2008, რომელშიც მონაწილეობდა დაახლოებით 8000 სამხედრო, რუსი სამხედრო და ძალიან გავდა, იმიტირებული იყო პრაქტიკულად იყო მომზადება საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრის. Ამის გარდა ივლისში, აგვისტოს დასაწყისში ადგილი ჰქონდა მთელ რიგ პროვოკაციებს, მათ შორის ქართულ სამშვიდობოებზე და ჩვენ ასევე ვიცით, რომ შემოდიოდნენ, მაგალითად რამდენიმე დღით ადრე შემოიყვანეს დაახლოებით 100-120 სამედიცინო პირი ექიმი, რომელიც განათავსეს ცხინვალში. Ანუ ბევრი რამ მოხდა წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, მაგრამ ბოლო თვეების განმავლობაში, რომელიც იყო ყველა ინდიკაცია იმისი, რომ რაღაც განსაკუთრებული სამხედრო კონფრონტაციისთვის ემზადებოდა რუსეთი. Მიუხედავად ამ არგუმენტებისა, ჯერ კიდევ ვერ თანხმდებით, რა და რატომ ჩაწერეს ტალიავინის დასკვნაში. Წერია იქ, რომ 8 აგვისტოს გამთენიისას
ai est cartul în samhedro bismir ganhorțiele cu ședeva schimbalze, iho დასაწყისი ფართო მასშტაბიანი სამხედრო კონფლიქტისა და შემდეგ მძიმეა და აგრძელებს რომ თუმცა ეს კულმინაცია რომელსაც წინ ძალიან ბევრი დამოწყდა მაგრამ როგორც მოსალოდნელი იყო ეს ერთი ამ წინადადების ერთი ნაწილი გახდა ჰედლაინი და ეს რა თქმა უნდა მოსალოდნელი იყო და მე მგონია რომ ამ ანგარიშის ავტორებს ეს ძალიან კარგად უნდა გაეთვალისწინებინათ და შეეძლოთ გაეთვალისწინებინათ რომ ეს გახდებოდა ჰედლაინი და არა ყველაფერი დანარჩენი რომელიც შემდეგ ანგარიში არის ქართულ მხარეს არ გაუკეთებია ის უარყოფა რომ მას მოუწია ეს ძალის გამოყენება იმიტომ რომ დაეცვა განსაკუთრებით ქართული სოფლები რომელიც აი ანკლავში რჩებოდა და რომელიც შემომავალი რუსული აგრესიის და სამხედრო ძალების ფონზე იყო თლიანად მოწყვეტილი იყო ცენტრალური ხელისუფლების კონტროლირება ტერიტორიას და ეს სამოქალაქო პირები იძულებული იყო ტოვებდნენ მასიურად სოფლებს და მსხვერპლს ჰქონდა ადგილი ამიტომ იძულებული გახდა რომ ძალა გამოეყენებინა და ეს იყო აბსოლუტურად ლეგიტიმური ძალის გამოყენება და არც არ ამბობს ეს ანგარიში რომ ძალის გამოყენება იყო არალეგიტიმური სამართლებრივი თვალსაზრისით მითი მეორე ქართულ ჯარს ეხება. მისი მიმდევრები ხუთდღიან ომს ქვეყნის უახლეს ისტორიაში ყველაზე ხანმოკლეს და წარუმატებელს უწოდებენ. მიმაჩნია რომ ვინც ეგეთ რაღაცას ლაპარაკობს, ეგ არის შარლატანი. იმ ზონაში, ცხინვალის ზონაში იყო დაახლოებით 11000 ჩვენი შეარაღებული ძალები და ჩვენ გვიტევდა 52 მილებამდე შეარაღებული არმია. ქვეითი არმია რომელიც რიცხვი იყო 58000 ადამიანი ეგერთი ზემოდან ესე იგი გვიტევდა მეოთხე სახაერო არმია ეს არის მინიმუმ 500 საფრენი საშუალება თანამედროვე პლუს ამას სარაკეტო ცალკე ნაწილები მთელ რუსეთიდან შეკრებილი რომელიც გვარტყავდნენ ზემოდან ავიაცია, ამდენი ქვეითი ჯარი, სპეცნაზებიდან დანიშნულების ძალები, რადიოტექნიკური ნაწილების ძალები, ამიტომ ძალას ეროვნულ ძალად ძალა გვიტევდა და ამ 10000 ადამიანმა შეძლო შეეჩერებინა ამხელა ძალა და ეხლა ვინც მაგას ეთქვის, რომ ქართულმა ჯარმა თავის ამოცანა არ შეასრულა, ეგ არის მტერი, საქართველოს მტერი. და ვინც ამბობს მაგას, რომ საქართველომ დაიწყო ომი, ეგეც საქართველოს მტერია. ჩვენი მონაცემებით იყო ჩამოგდებული დაზიანებული 23 საფრენი საშუალება მოწინააღმდეგის. ზოგი ჩამოვარდა, ზოგმა დაზიანებულ მოახერხა და გადაფრინდა სოხუმის ბაბუშარას აეროპორტში დაჯდა მოახერხა სამწუხარო ჩემთვის. მაგრამ უმრავლესობა 23-დან იყო ჩამოგდებული. მათ შორის არის 22 ეგ არის როგორც მოგეხსენებათ არის სტრატეგიული ბომბდამშენი რუსების ესე იგი აი სანავდის საქართველოს რუსეთ საქართველოს ომი არ დაიწყო არასდროს არ ჰქონდათ ეგეთი დანაკარგი 22 ვიღაცას ჩამოერგა ჩვენ მოვახერხეთ და ჩამოვარდით очень мы тут мародёрствуем посмотрите на меня какое ფაქტია, რომ 2008 წლის კავკასიური ბლიცკრიგის შემდეგ რუსეთმა არმიის ფუნდამენტური რეფორმირება და მოდერნიზება დაიწყო. იმ მდგომარეობაში, რაც ჩვენ ჯარი იყო 2008 წელს, ამ ბიჭებმა გმირობა ჩაიდინეს და სწორედ 3 დღის განმავლობაში შეძლეს და შეაჩერეს რუსეთის ჯარი. და მისეს ჩვენ ხელისუფლებას, ჩვენ პრეზიდენტს რო აეტეხა განგარში მთელ სოფლიოში და საერთაშორისო საზოგადოება ჩაერია თქვენ ნახეთ. მითი მესამე იმათვისაა გამორჩეული, ვინც საკუთარი ქვეყნის ბედს დიდი ძმის ჩრდილში აღიქვამს. კითხვა სად იყო ამერიკა ბევრჯერ მოგვისმენია. დღესაც საუბრობს ბევრი საქართველოში სამწუხაროდ რომ ამერიკის დახმარება 2008 წლის აგვისტოში შემოიფარგლებოდა ჩვენთვის რაღაცა წყლის და პამპერსების გამოგზავნით ეს ფთიანი ფრაზა გახდა იმ პრორუსულ ჯგუფებში და იმეორებდნენ ყველა ბრუნვაში რაშიც კი შეეძლოთ თუ ვინმე ელოდა რომ ხა კონფლიქტ
ჩიმ ყოფი ერთ-ერთი მხარისთვის უნდა რაღაცა შეიარაღების გადაცემა მომხდარიყო ან საომარი მოქმედებების კიდევ უფრო გამწვავება ჩვენი პარტნიორების მხრიდან, რა თქმა უნდა ეს მისი პრობლემა და ამის მოლოდინი არავის ობიექტურად არ უნდა ქონოდა და იქ მაშინ ამერიკული ხომალდების საქართველოში შემოსვლა ემსახურებოდა მხოლოდ ერთ მიზანს, რომ იქ სადაც ფიქსირდებოდა ამერიკული სამხედრო ყოფნა, ის ობიექტები გადარჩა დაბომბვას. აქედან გამომდინარე, ხა იქ იმ ხომალდებში რა იყო, იქ წყალი იყო თუ პამპერსი იყო თუ სხვა რამე ნედლეული, ამას აბსოლუტურად მესამე ხარისხოვანი დატვირთვა ჰქონდა. ხუთი პრეზიდენტი საქართველოს 2008 წლის აგვისტოს საკუთარი სიცოცხლის ფასად პირდაპირი მნიშვნელობით გადაეფარა. Solidarobis akciis iniciatori Polonetis prezidenti Kaczynski iqo. Zogertma tkva rom kartvelebi Rustavalze gamarjobas zeimobdneno. Ravi omshi sheidzleba ro adamiani ara adekvatori gaxdes ra es is ari rakvia. Uaresit sheuzlia gaaketos adamias omshi sakutari samshoblos tsina agdegi sheileba iqos eg uaresi. Magram ara adekvatori gaxdes sheeshindes es eseti reaktsia kondes vikro. Ese bevri iqo ra mat choris ravi kontsertze iqo kho khalkhi ambobda mere rogor iqo itsi rogor gitkhra im tsams metsik viqavi es sarko sarko ro aqvirebda khals tskhonebuli kargi katsi ikve mechveneboda ro ara adekvaturia ekha chota ra rashuashia magram ომი არა და დაძაბულები ვართ ყველანი ახლა მართლა იქ ის კი არ გვიხარია და ნერვული არა ეს ყველაფერი და თან გვინდა ვაჩვენოთ რომ არ გვეშინია თუ რა ვიცი მე აბა რისთვის ვართ ამდენი რომ ერთმანეთი გავამხნეოთ და ამაში ცოტა არაადეკვატურობა რავი მე მგონი მოსულ არა იმიტომ რომ აი სიმღერაც რომ დაცხეს იქ ბოლოს კი არაადეკვატური იყო რავი ხალხის ღეჭვაც არაადეკვატური იყო მაგრამ ბუნებრივია რა ომია რა ნერვიულობს ადამიანი რა არია გაუგებარი ვერ ხვდები მაშინ ომი საქართველოს დაიწყო კაი და გავჩუნდე ეგ არის მეორე და ვიტმინოთ ესე რა რომ ხო ჩვენ ბრალდება მაგრამ რა ვქნათ აი ვერვერები და ჩუბათ ვარ ეგრე მოქცეულა ვინმე რა ვიცი არ არის კარტული ქცევა რა ჩვენი სიმართლე უნდა დავამტკიცოთ რა ეგეთი ხალხი ვარ ღარია ღმერთადა ერთად უყდა შემი